رام اختبار نقم زب پخیرم داد که رژیسر من مرد ویده آمستانه و کامرسیولی ده سنبیس مقاله مقوره بازگات ولا پلمیسک میره به آمریکا لیت اورست ابرن رومال تگارش مات سخویستانی دن آتاس اوراسی متریسی مغلز پلمیس داده بولی سیوژت ویتر ده با لیبان بخیس مالودی نت درام تال دو بسده شوریسی بازه کارت ولی ده آرا کارت ولی مقوره بلیستیس ارت نیرت سعید رسو نبیس مرکوی قنشیم سکاوسی مات سیبیس کامم تواوی سرکستودیستیس کیک ایده ارتی ممکن بیانی پروژتی اکنه با იდეა მოდის უბრალოდ კომერციულობიდან. ეს არის ჟანრული ფილმი, რომელიც სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ვინც არ უნდა იყოს, იაპონელი, გერმანელი თუ ერთი და იგივე განცდა აქვს ნაღვის და ყველას ერთნაირად გვეშინია. ამათო სხვა დამოუკიდებელ კინოსერვის კომპანიებს, რომლებიც საერთაშორისო ბაზრის მოთხოვნის შესაბამისად განვითარდნენ, კინოსტუდია ქართული ფილმი დღეს კონკურენციას ვეღარ უწევს. მაინც ბუნდოვან ირჩება კინოსტუდიის ხელმძღვანელის ბიზნეს გეგმა. ისევ უმოქმედოა 35 მმ-იანი კინოფირის ლაბორატორია და მისი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, რომელიც წლებია არ განახლებულა. რომ თელი მსოფლიო მიდის ციფრულისკენ. ციფრულ მატარებელზე გადაღებული მასალის და კინოთეატრებიც უკვე გადასულები არიან ციფრულ მატარებელზე. აქედან გამომდინარე ლაბორატორია საერთოდ ამოვარდნილი არის. თავი დროზე როცა იყო კინოსტუდია ქართული ფილმი, ვერ ეს გახდა კონკურენტი უნა, რომ იმიტომ თვითონ ეს დიდი ორგანიზმი ვერ უწევდა კონკურენციას სხვა პატარა სტუდიებს, რომლებიც გაჩნდნენ. თავსავად ეხა შეუძლია სადოს კინოსტუდია ქართულმა ფილმმა გადაიარაღება, ანუ ახალი აპარატურის შეძენა, შეუძლია თავისი ფასი შესთავაზოს სურვილებს. კინოსტუდია ქართული ფილმის ძველი თუ ახალი ხელმძღვანელობა წლების განმავლობაში ინვესტიციების მოპოვებას ცდილობს, თუმცა არც სახელმწიფოს და არც კერძო ბიზნესს კინოსტუდიაში თანხის დაბანდების ინტერესი არ გამოუჩენია. ამიტომაც ფილმის დასაწყისში წარწერა „ქართული ფილმი წარმოგიდგენთ“ დიდი ხანია ეკრანზე აღარავის უნახავს. თუ ეკრანზე არ წარმოიდგენთ თუნა წარწერა, რომ წარმოებულია ქართული ფილმის მიერ, კინოსტუდია ქართული ფილმის მიერ, ის ვერასოდეს ვერ მოიზიდავს ვერანაირ გარეშე თუ ერთობლივ პროექტს. საკმარისი ვერც ერთ ვარიანტში ვერ არის მხოლოდ ის, რომ ისტორია გაქვს. უბრალოდ ისტორია რო გაქვს და თუ სწორედ გადადგავ შემდეგ ნაბიჯებს, მე ვფიქრობ, რომ არის საკმაოდ დიდი პოტენციალი. მით უმეტეს იმხელა სტუდია, პავილიონებია, რაღაც აქტივები სერიოზულია. კანის საერთაშორისო ფესტივალის საკონკურსო სექციაში ქართულ ფრანგული კოპროდუქციის მიშელ ჰაზენავიჩუსის ფილმის ძიების წარმატებული პრემიერის შემდეგ სარკე ამჯერად უკვე ახალ ქართულ-ამერიკულ პროექტს ახორციელებს. სწორი მენეჯმენტისა და ინვესტიციების შემთხვევაში კინოსტუდია ქართულმა ფილმად შესაძლოა თავისუფალ ბაზარზე ქართველი დამოუკიდებელი კინომწარმოებლების გვერდით დაიმკვიდროს თავი.